ერთ-ერთი ორი გისმენთ, რა მის ამარცა გასაჭიროებას დახმარება. უკაცრავად, კაცი არი აქ შეუძლოთ, ანუ ადამიანს აქ თვალები გახელილი, ხო და ანუ დია და ანუ რეაგირება არ აქვს და ჩვენ ეხლა სამართი რაიონი, რომელი რაიონია? რუსთავი, ბალანჩუაძის ორი. დია, ბალანჩუაძის ქუჩაში, ესე იგი, ხო? დია. სადგური არის. ის როგორ რაღაც არის, აქ არის სარკინიგზო გზა. კარგი, მისამართი გადაცემულია, დამატებით კითხვებზე რომ იპასუხოთ, საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე შეძლებენ დარეკვას თქვენთან. დია, ვუპასუხე. ბექა ოქრომელიძე. თვალები აქვს გახელილი, მაგრამ არ გპასუხობთ, ანუ არ რეაგირება არ აქვს. კარგი, რამდენი წლის იქნება დაახლოებით? 67, 68. სისხლი ხომ არ მოსდის, ან რაიმე დაზიანებები ხომ არ აქვს? არა, აი ამ ხალხს ბულეთ. აი ამ შემთხვევაში დაამძიმეთ ახლა, აი ამ. კი ბატონო, კარგი გადავეცი, დაელოდე.